უნდა გვესმოდეს რომ თუ ვინმე გადატეხა ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნე რომ გადატეხა საკუთარი ამომრჩეველი. აქეთ ამ ხარეს ადგას თავისუფალი ადამიანები რომლებიც არ დაემორჩინენ იმას რომ იმის გამოცხადებას იმას რომ ქართული ხალხმა უნდა დაიჩოქოს და ბოდიში მოიხადოს ტრის წინაშე. ერთ ხარეს არის ეს. მეორე ხარეს დგას გადამტრეული ადამიანები და სხვადასხვა მხრივ, ხო? ზოგი ასე ვთქვათ, პარლამენტში გადამტრეული ადამიანი, რომელიც საერთოდ არ აქვს ნება შეწინააღმდეგოს თავის მართვას და მეორე მხრივ ის ადამიანები, რომლებიც გადატეხეს მივიდნენ და მიაცემინეს ხმა. ხო, ჩვენ ეს ადამიანებიც გასან თავისუფლებები გვყავს. რაც შეეხება პასუხისგებლობა, პასუხისგებლობა არის ყველაზე. გასაგები არ ვერც ვიტყოდი, რომ აქ პოლიტიკოსები გასაგებია, რომ ისინი არიან გარკვეულწილად ავანგარდში. მაგრამ არიეგარდის პასუხისგებლობაც არის აქ და აქ უნდა იყოს გარკვეული ემპათია. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა არის ძალიან მნიშვნელოვან ბრძოლაში და იგივე აქ შეიძლება რასაკურველია, შეიძლება იყოს შეცდომები, შეიძლება იყოს ფეხის დაცნა, ასე შემდეგ. მაგრამ ეს უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ერთი გუნდი, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად და თანადგომა უნდა იყოს მთავარი, ასე ვთქვათ, ცნება, რაც ეხლა უნდა იყოს და სოლიდარობა, ხო? როგორც აი, რა ვიცი, ფეხბურთის დროს ჩვენ ხედავდით, რა იყო ყველაზე დიდი ახტოვანება, ვიღაცა შეცდომას რო უშვებდა, მასთან მიდიოდა 10 კაცი და აჩერებდა. ეხლაც ესე უნდა იყოს. სხვანაირად ჩვენ ვერ გავიმარჯვებთ. სხვანაირად ყოველ წუთში რაღაცის, ასე ვთქვათ, შეცდომაზე, ასე ვთქვათ, დარტყმა ეს ჩვენ გუნდს აანგრევს. ეს თუ შეიძლება იყოს. ამდენად აუცილებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი თანადგომა. განა ის, რომ რაღაცა კრიტიკა არ იყოს. უნდა იყოს რასაკურველი, მაგრამ მთავარი სულისკვეთება უნდა იყოს თანადგომა და უნდა გვესმოდეს, რომ უკან უფსკრულია არის. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც ბიზნესი ლაპარაკობს ომის დამთავრებაზე, ომი დამთავრდა პირველ მსოფლიო ომი დამთავრდა და საქართველოს დარჩა ფარდის მიღმა და მთელი აღმოსავლეთ ევროპა განთავისუფლდა, ხო? მეორე მსოფლიო ომის შემდეგ საქართველოს და მთელი აღმოსავლეთ ევროპა უარეს დღეში ჩავარდა და მაშინ როდესაც მთელი მსოფლიო ნახევარი მსოფლიო განთავისუფლდა. ამიტომ ომის დამთავრება შეიძლება ნიშნავდეს ამ კითხონ ამ მთელი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს ომის დაწყებამდე უკეთეს მდგომარეობაში იყვნენ თუ ომის შემდეგ. შეიძლება გაცილებით ძიმე მდგომარეობაში ჩავარდეთ, სადაც ვიქნებით 52 წელი იყო. პირველი მსოფლიო ომის მერე იყო 20-იანი და 30-იანი წლების რეპრესიები. და მეორე მსოფლიო ომის მერე იყო 52 წლის მილიონი ადამიანი იყო გულაგებში, ხო? ეს იყო შვიდება, რომელიც მოაქვს რუსეთს და ყოველთვის მოაქვს. და ერთი რამეც უნდა ესმოდეთ, მათ არ არსებობს გამყიდველი, რომელიც მესაც მერე რუსები არ სჯიდნენ. ორჯონიკიძე ყავთ მოკლული და ბერია ყავთ მოკლული. ასე რომ ესე მთავრდება მათთვის, მაგრამ ამას იმსხვერპლება ძალიან ბევრი. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს პასუხისგებლობა, რომელიც ჩვენთან არის და ის მართლაც მძიმე მშვიდობიანი პროტესტი, რომელიც უნდა იყოს მუდმივად მზარდი. ეს არის მნიშვნელობა, მუდმივად მზარდი უნდა იყოს. შეუძლებელი არ დაგეთავთ, მადლობა.